მოგესალმე, ჩემო მეგობრებო. ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. თქვენი ყოფები ტაროს არხზე, რომელზედაც მიმდინარეობს ტაროს საჯარო გაშლა. დაისმება ხუთი შეკითხვა. და ტარო გაიშლება აი ამ პენტაგრამის მიხედვით. ნახეთ. დაისმება ხუთი შეკითხვა. ეს შეკითხვებია. როგორ ხედავს სიტუაციას ტარო? თქვენ სიტუაციას როგორ ხედავს ტარო? მეორე. სულიერი სახელმძღვანელო თქვენთვის რჩება ტაროსგან. როგორ უნდა მოიქცეთ? მესამე. რაც ნამდვილად გინდათ. როგორ ხედავს აი ამას? რაც ნამდვილად გინდა თქვენი სურვილის ასრულების პერსპექტივა. მეოთხე. რა მოახდინა თქვენზე გავლენა წარსულში? და მეხუთე. მიმართულება, რომლისკენაც უნდა წახვიდეთ მომავალში. აი ამებზე მიიღებ თქვენ ინფორმაციას ტაროსგან. დარჩით ვიდეოს ბოლომდე. შეიძლება ძალიან მნიშვნელოვანი იყოს ეს ინფორმაცია თქვენთვის და ძალიან წაგადგეთ სამომავლოდ. ესე იგი, ტარო იშლება პენტაგრამის მიხედვით, როგორც გაჩვენეთ. პირველი შეკითხვა, სიტუაცია. რომელ სიტუაციაში თქვენ იმყოფებით? როგორ ხედავს ამ სიტუაციას? პირველი. მეორე. სულიერი სახელმძღვანელო რჩება ტაროსგან. რას გირჩევთ ტარო ამ სიტუაციიდან გამომდინარე? მესამე. რაც ნამდვილად გინდათ, აი გულით გინდათ. როგორ ხედავს ამ თქვენ სურვილს და ამ სურვილის ასრულების პერსპექტივას? მეოთხე. რა მოახდინა თქვენზე გავლენა წარსულში? ეს არის მეოთხე. და მეხუთე. მიმართულება, რომლისკენაც უნდა წახვიდეთ მომავალში? ნახოთ, რა მიმართულებისკენ მოგიწოდებთ თქვენ ტარო? რა არის ეს? რა კურსია? რა კურს გთავაზობთ თქვენ ტარო? პირველი. სიტუაცია. როგორ ხედავს სიტუაციას? თქვენ სიტუაციას როგორ ხედავს? ნახოთ აბა. თქვენ სიტუაციას ასეთნაირად ხედავს. ნახეთ. ეს არის ოთხიანის თასები. თუ პირადი ურთიერთობის ჭრილში განვიხილავთ ამ ინფორმაციას, აქ ჩანს, რომ თქვენ სთავაზობთ თქვენს გრძნობას, ჩაფიქრებულ პიროვნებას, მაგრამ ის არღებულობს ამ სიყვარულს და თავს იკავებს და გაგვირდებათ, უკანიხევს, რაღაცა პერიოდს ითხოვს თქვენგან, აი რაღაც აი ესეთი სიტუაციაა. მაგრამ თქვენ ძალიან გიყვართ ეს ადამიანი. ნახოთ, აქვე შევეკითხები. აქვე შევეკითხები ამ პიროვნების გრძნობა თქვენს მიმართ. არა მიჩეხებს. ამ პიროვნების გრძნობა თქვენს მიმართ. იშლება ტარო საჯაროდ პენტაგრამის სქემის მიხედვით. და ვარ შეკითხვაზე. ჩაფიქრებული პიროვნების გრძნობა თქვენს მიმართ. ეს პიროვნება ჩანს, იცით, ძალიან უყვარხართ, მაგრამ მიეცით მოდით პერიოდი. რაღაცის გამო თავს იკავებს. მიეცით პერიოდი. აი როგორც ძველი კომპიუტერი, რომ საჭიროებს ხანდახან გადატვირთვას და ისე ვერ მუშაობს რაღაცა პროგრამა, ხო? რაღაც აი ესეთი სიტუაცია. უჭირს თითქოს რაღაც გადამუშავება რაღაც ინფორმაციის. დააცადეთ, მიეცით დრო, არ ინერვიულოთ. ყველაფერი კარგად იქნება. მეორე, სულიერ სახელმძღვანელო, ანუ რჩევა ტაროსგან, რას გირჩევთ თქვენ ტარო? რას გირჩევთ ტარო თქვენ? აბა ნახოთ. თქვენ ტარო გირჩევთ, რომ ნუ ფიქრობთ ცუდზე. ცუდ პროგნოზირებას ნუ აკეთებთ. მომავლის პროგნოზირებას.
სუდად ნუფიქრობთ თქვენს მომავალზე, ანუ გესმით, აი პოზიტიურად განეწყვეტ, პოზიტიურად და თქვენი თავი წარმოიდგინეთ უკვე, აი ვიზუალიზაცია, ხო ბევრჯერ მითქვამ თქვენთვის, ვიზუალიზაციის პრინციპით თქვენი თავი წარმოიდგინეთ უკვე რომ მოხდა დასრულებულ სიტუაციაში, ხო? დასრულებული უკვე მოხდა ეს ამბავი თქვენი ჩანაფიქრი და უკვე ხართ ბედნიერი, გესმით? აი რაღაც ასეთ სიტუაციაში წარმოიდგინეთ თქვენი თავი. აი ეს არის, ეს რჩევა აქვს ტაროს, სულიერი სახელმძღვანელო, როგორც ასეთი. გამოდით წარსულის ესეთი ნეგატიური ფიქრებიდან და განეწყვეთ პოზიტიურად. მესამე. რაც ნამდვილად გინდათ. ნახოთ აბა, რაც ნამდვილად გინდათ. Ну, თქვენ გინდათ ოჯახი და ბავშვი. აი ეს არის. თქვენ გინდათ ოჯახი და ბავშვი. აბა ვნახოთ, რამდენად არის პერსპექტივა, რომ ასრულდეს ეს თქვენი სურვილი, ოჯახი და ბავშვი. ძალიან დიდი სურვილი გაქვთ და თქვენი მყოფებით, აი დიდი სიყვარულის ზეგავლენის ქვეშ. ძალიან გიყვართ თქვენ ეს ადამიანი. პერსპექტივა ამ ურთიერთობის განვითარების. პერსპექტივა. აქ ადამიანი ამოდის ისევ და ისევ, აი ეს პიროვნება მოლოდინის რეჟიმში. ისევ ითხოვს რაღაცა მოფიქრებას, რაღაცა ტაიმაუტს, რაღაცა დროს, არჩქარობს. არჩქარობს. თითქოს მას სჭირდება ფინანსები, რაღაც უფრო ფინანსებზე ფიქრობს. ფინანსური მდგომარეობა არის მოსაწესრიგებელი. შვენივრად იცავს თავის თავს, არის ძალიან მიზანდასახული, ძალიან პრინციპული. ნახოთ, შევხედოთ აბა შემდეგ. ეს იყო მესამე. მეოთხე. რა მოახდინა თქვენზე გავლენა წარსულში? აბა ნახოთ, რა მოახდინა თქვენზე გავლენა წარსულში. წარსულში ჩანს რაღაც უიღბლო ურთიერთობა. აბა ნახოთ, როგორ განვითარდა ეს ურთიერთობა. კი ბატონო, წარსულში ყავდათ მამაკაცი, რომლისგანაც თქვენ მიიღეთ, აი თქვენ მიიღეთ ძალიან ისეთი ენერგიების წაგლეჯვა, სხვა არაფერი, უსიამოვნო პერიოდი, რომელიც გახსოვთ და რომელსაც ხშირად სხვადასხვაგვარად იხსენებთ. და რატო იხსენებთ, არ ვიცი, რაღაცა იხსენებთ. რისი მომცემია ეს? თორე კი გაიხსენეთ რა, რისი მომცემია ეს? ამიტომ შემოკარგო, არ გინდათ ამაზე ფიქრი და ვნახოთ შემდეგ. მეხუთე. მიმართულება, რომლისკენაც უნდა წახვიდეთ მომავალში. ვნახოთ რას საით, ო ბედი, ნახე, ეს ამოვიდა თქვენი ბედი და აბა ვნახოთ ბედი. ნახოთ აბა ბედი. თქვენი ბედის წერა, თქვენი ბედი არის ესეთი რაღაცა, თქვენზე ბევრი რამეა დამოკიდებული, თქვენი მოქმედებით, თქვენი ქმედებებით, თქვენი სურვილი. იცით რა, ზოგს ადვილად მოსდის რაღაცა. აი თქვენ კი დიდი სურვილი სჭირდება მას, დიდი ქმედებები, დიდი რაღაცები უნდა გააკეთოთ, იცით? უნდა მოინდომოთ. უნდა მოინდომოთ, რომ მიაღწიოთ ამ თქვენს ჩანაფიქრს. ბედია ეს თქვენი. თქვენი ბედია. აბა ვნახოთ, უკავშირდება თუ არა ეს პირად ურთიერთობას. კი ბატონო, უკავშირდება ეს თქვენ ურთიერთობას და ჩანს აი ამ პიროვნებისთვის ბრძოლა. ნახეთ, ჩანს პიროვნებისთვის ბრძოლა. შესანიშნავი, ეს არის ჩემი საყვარელი არკანი. ეს არის ძალიან ძალიან კარგი მამაკაცი, რა ვიცი, აი მე მომწონს მაგალითად ესეთი ჭკვიანი, მეოჯახე, კარგი мама, კარგი მეუღლე. ფულს რომ არ დახარჯავს სხვა ქალებთან გართობაში, ოჯახს მოახმარს. იცით რა არის? ოჯახის წევრების გასაკეთებელსაც თვითონ აკეთებს, დახმარება არ უნდა. დახმარებას თუ შესთავაზებენ, მაინც თავის თავზე იღებს რაღაც ოჯახურ საქმეებს. მაგრამ მეორეს მხრივ ეს ადამიანი აზარმაცებს თავის ოჯახის წევრებს, გესმით? აი ისეთი ის ეყავს ოჯახი, აი ხელისგულზე ატარებს, ისეთი კაცია. ხელისგულზე ატარებს. აი ასეთი კაცისთვის იბრძვით თქვენ. ესე იგი, თქვენ იცით, ვისთვისაც იბრძვით. კი ბატონო.
თქვენი მიზანი არის აი ეს ამ მამაკაცის ხელში ჩაგდება. რა გინდათ ხელში იგდებთ კიდევაც ჩანს ბედად. ბედი ჩანს ეს მამაკაცი თქვენ ცხოვრებაში. აი ნახეთ. ბედი ამოვიდა, ბედის წერა, ბედი, ანუ თქვენი მონდომება წელში გაწყვეტამდე რომ ინდომებთ რომ ეს მამაკაცი თქვენი გახდეს და არის კიდევაც. აი ნახეთ, ეხლა მე მინდა დამატებითი არკანები დავამატო აქ და განვამტკიცო ეს ინფორმაცია. რამდენად არის პერსპექტივაში ასეთი მამაკაცი რომ გახდეს თქვენი მეუღლე. აი ეს კონკრეტული მამაკაცი, აი ეს. ესე იგი, ეს არის მეხუთე შეკითხვა და ასეთი შეკითხვა მიმართულება, რომლისკენაც უნდა წახვიდეთ მომავალში. აი ეს არის მიმართულება. აბა ვნახოთ. როგორი მამაკაცი იქნება ეს თქვენთვის? მეუღლე, მომავალი მეუღლე თქვენთვის როგორი კაცი იქნება? თქვენი მეუღლე იქნება თქვენთვის მეგობარიც, სულიერ მეგობარიც, როგორც მეუღლე, აი ისე, ისეთი მამაკაციც და თქვენი შვილების მამა. აი ნახეთ, თქვენ მატერიალურად ძალიან კარგად იქნებით ოჯახში. მატერიალურად ხო კარგად იქნებით, თან ასეთი ქმარი გეყოლებათ. მეტი რა გინდათ? ქალს მეტი რა უნდა ბედნიერებისთვის? ადამიანი ერთხელ იბადება, ერთხელ ბედნიერდება და ერთხელ კვდება, ხო? ხო და აი თქვენ ღმერთი გარგუნებთ აი ასეთ ბედნიერებას. მე მგონი ღირს ასეთი მამაკაცისთვის, ასეთი მამაკაცის ხელში ჩასაგდებათ წვალება და ნერვიულობა, ნამდვილად ღირს. ნუ თქვენი ბედიც არის რა თქმა უნდა, სამყაროს რაც არ უნდა ის არ ხდება მაინც, მაგრამ ვინაიდან ხდება ეს აქ ტაროში ჩანს რომ ეს ხდება. მამაკაცი თქვენ, ასეთი მამაკაცი თქვენს გვერდით, ხო? იგი სამყარო უშვებს ასეთ რამეს რომ ესეთი მამაკაცი თქვენი მეუღლე იყოს. აი ესეთი ინფორმაცია იყო თქვენთვის. გამოხატეთ თქვენი მადლიერება, გაცვალეთ ტარომ და თქვენ ინფორმაცია და თქვენ კიდე დალაიქება. ეს მადლიერება აუცილებელია ტაროსთვის, ჩემთვის როგორც სამოტივაციო და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. აი ეს ის ტიპი, ის მამაკაცი, რომელიც თქვენი ბედი იქნება. კარგი მეუღლე, კარგი შვილების мама, გვერდში მდგომი და მეტი სხვა რა უნდა ოჯახს და ქალს. სიმყუდროვე ოჯახში. აი ეს ტიპია, ეს კაცი არის ოჯახის ბურჯი, ოჯახის მსვლელი. აი ესეთია. ნახეთ თან როგორ იცავს თავის ოჯახსაც, როგორ ციხესიმაგრე, ნახე. და თან კიდევ აი აქ, აი ნუ ეს სიმბოლოები ახლა თქვენ რასაჭიროა რომ იცოდეთ, მაგრამ ის არის ოჯახის დამცველი. ვისაც პერსონალურად ტაროს კარტის გაშლა მოგესურვებათ, დამირეკეთ, დამიმესიჯეთ, დავდგათ დროს საათი და გავშალოთ თქვენთვის ტარო. ჩემი ტელეფონის ნომერია 599-577-343. ვიმეორებ 599-577-343. ეს ინფორმაცია წერია ვიდეოს ქვემოთაც. დამირეკეთ, დამიმესიჯეთ და ესაუბრეთ ტაროს თქვენთვის. ესაუბრეთ. გასაუბრება მოხდება აი ასეთ რეჟიმში, ონლაინში. თქვენ დაინახავთ თითოეულ არკანს, დასვავთ შეკითხვას ტაროსთან, რა თემაზე გესაუბროთ, რა თემაზე უნდა ამოიღოთ ინფორმაცია, ამას მიაწოდებთ ტაროს დასტას, მოახდენთ კონცენტრირებას და მიიღებთ ინფორმაციას. ასე ვმუშაობ მე შემკითხველთან. გაძლევთ სრულ თავისუფლებას ტაროსთან მიმართებაში. მინდა გისურვოთ წარმატება, ბედნიერი დღეები და ღვთის ფარველობა. მომავალ შეხვედრაში.